Strapi pasochet kventvis. Rogor mentaluri ganvitarebit gamoircheva konkretuli pirovneba, vnakhot misi suli, misi mentaluri ganvitareba. Rogor khedavs, oshozen da ro mas, misi pirovneba, misi mentaluri ganvitareba. Jer ari tsnobt am pirovnebas da gainteresebt ubralot, ra adamiania, vnakhot aba rogor khedavs da ro am pirovnebas mimdinareobs sajaro gashla tkventvis. Es aris ძალიან გამოცდილი ადამიანი და სხვათა შორის ეს გამოცდილება დიდ სიმძიმედ აწევს მას გულზე და გონებაზე და ემოციებზე. Და ახლა არის ძალიან ისე დაფიქრებული და სხვათა შორის ისევ აი ისევ ტრიალებს იმ წარსულში, ვერ გამოდის ვერანაირად, ფიქრობს, დუმილს ამჯობინებს. Ნახეთ, ეს არის ძალიან სუფთასულის ადამიანი, მინდა გითხრათ, მას სჭირდება გვერდში მდგომი სიყვარული და თანადგომა. Აი ასეთი პიროვნება თქვენი რჩეული. მომავალ შეხვედრამდე.